ფანტასტიკური ტელევიზორი და სათვალეები მოგვიტანა დღეს ამიერკავკასიის ელჯის ამიერკავკასიის რეგიონის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ბატონმა საილას ჩოიმ და თიკო დიდავა არათუმოროს PR მენეჯერი მოყვა მას და დაგვეხმარება თარგმანში რუსიკო აფაქიძე. დიდი მადლობა. სათვალეები რატო მოგი? ხო და არ ვიცი, ახლა ვდგავარ, ვუყურებ და რაღაც საოცრებას ვხედავ. ისეთივეს როგორც თქვენ ნეტა? ჩვენ ვერ ვხედავთ ერთი წუთით, აი. რაშია საქმე? თუ შეიძლება? ბატონ საილას, რაშია საქმე? What's going on? What are these new beautiful TVs? შენზე ის არა? შენზე არა. მოგვიყვეს თუ შეიძლება რა. So if you tell us what LG tomorrow. Electronics continue to pursue innovation to meet the customers' requirement. What is the major customers' requirement from TV? ჩვენ რასაკვირველია მაქსიმალურად ვცდილობთ, LG კომპანია ცდილობს გაითვალისწინოს მომხმარებლების საჭიროებები და რასაკვირველია უპირველესი საჭიროება მომხმარებლის ეს არის რასაკვირველია ტელევიზორი. What kind of things you are doing with the TV? ნუ რა შეიძლება გააკეთოთ ტელevizorით? რა დანიშნულებით? Watch movies, maybe watch the news. Watching movies, Enjoy. watching news, Through internet. Yeah. ტელევიზორს უყუროთ. There is the main the feature of TV, the watching. ანუ ძირითადი მახასიათებელი რასაკვირველია არის ყურება. But nowadays, with the TV, some customers using internet, რა თქმა უნდა. playing game, Yes. and listen music. მაგრამ გარდა ამისა, რასაკვირველია, როგორც მოგეხსენებათ, შეიცვალა ცხოვრება, პოპულარულია ინტერნეტის, ასე ვთქვათ, მოხმარება, ასევე მუსიკის მოსმენა, ფილმების ნახვა, ჩამოტვირთვა. So major key customer requirement is watching and enjoying. Okay. ანუ I ეხლა can say ძირითადი enjoying. ფუნქცია გახდა რასაკვირველი ყურება და სიამოვნების მიღება. კი, ნინო, ეხლა ამ ორივეს განიცდის ერთდროულად. თან უყურებ, საოცრება, თან იცი რა, იქა ვარ, ჰონკონგია ხო მე მგონი ეს. For watching, the customers want to get clearer image than previous. Every time clear, clear, clear. და რასაკვირველი momხმარებელს ყოველთვის უნდა უფრო სუფთა გამოსახულება, ვიდრე მანამდე იყო. And you provide this. Yeah, yeah. Our this Ultra HD TV, it is 4 times more clearer than previous one. How many times? 4 times. და ეს არის Ultra LG ოთხჯერ უფრო სუფთა გამосახულებით. მოგზაურობა თუ გინდა ეს ტელევიზორი უნდა შეიძინო. So basically, if you want to travel, you can just buy this TV. სათვალეს რა ფუნქცია აქვს? ანუ ხო შეიძლება მე სათვალის გარეშე ვუყურო და იგივე This glasses for 3D. 3D. ეს არის 3D გამოსახულება. Yeah, sure, რა თქმა უნდა. Please. ხო, ეს კინო კარგი იყო ძალიან. We insist. Please ready to get მე მანამდე glasses. მოგიყვებით იმას, რომ სწორედ LG-ს უახლესი ხაზის ტელევიზორები ნახავს დღეს მოსული სტუმრები სასტუმრო რედისონში 5 საათზე, არა ითუმოროუს პარტნიორები და ძალიან ისიამოვნებენ ამ ახალი პროდუქტით და არა ითუმოროუს მაღაზიათა ქსელში თვის ბოლოდან უკვე შეეძლებათ ამ არაჩვეულებრივი ტელევიზორის შეძენა და თან თბილისობასთან დაკავშირებით ვთავაზობთ ძალიან საინტერესო აქციებს, ასე რომ ყველას როგორც ყოველთვის. სანამ ერთობა იქნება როგორც ყოველთვის, აქციის შესახებაც გვიამბობ, სანამ ჯერ არ ჩართულა ეს ჯადოსნური სანახაობა. გვექნება ძალიან საინტერესო, ვულოცავთ წინასწარ თბილისობას, ძალიან დიდი ფასდაკლებები და ასევე საჩუქრები ელოდებათ. რაღაცა მოქნილი გადახდის სისტემები რა თქმა ალბათ. უნდა, განვადება და ასე შემდეგ. აბა. რაც შეეხება თავად ამ ტელევიზორს, მართლაც ყველა არის გაოგნებული მისი უნიკალური გამოსახულებით. Try again. არა, ხო. მართლა საერთოდ არ მიდიხარ ახლო ხო ტელევიზორთან? ეგ ხო, არ გჭირდება, არ გჭირდება და ეს ფერთა აღქმა, ასევე როგორც აღნიშნა, თუნდაც ხმოვანი სისტემა ძალიან ძლიერი აქვს, მაგრამ ის რო ეს ფერები არის ძალიან ნატურალური და წინა მოდელებთან შედარებით რეალურთან გაიგივებულია პრინციპში, მე მგონი ჩვენი მომხმარებლისთვის იქნება. ხო. ძალიან დიდი კომფორტია. აი ბაია რო სახლში ჩამირთეთ კი. ეს არის სწორედ ის Magic Remote-ი, რისი საშუალებითაც დიახ, რისი საშუალებითაც. TV with the glasses, please watch. Okay. ვისაც გინდათ აი ცოტა უნდა ვაიმე გამოძრა. კამერას ხო არ გავუკეთეთ ერთი სათვალე. იმიტომ რომ მაყურებელმაც რო აღიქვა ზუსტად. შეხედე? ძალიან მაგარია. აფსოს ხმა რო არ გვესმის. ცოტა უკნიდან შეხედე. ვინ გამოძრა? ხო. ხო, წარმოუდგენელი ეფექტია. მგონია რომ წაარტყავ ეხლა. ხო. და ეს ყველაფერი შეუძლიათ გქონდეთ სახლში LG-ს უნიკალური ტელევიზორი. ვაიმე ბოთქაჩი. მართლა საოცარი, ეხლა მაყურებელი ამას ვერ აღიქრობს. არა, საოცარი ფერებია. ცუდია რომ მაყურებელი ვერ აღიქრობს, განსაკუთრებული სათვალეები ჭირდება იმისა. ამიტომ მიბრძანდნენ არა ითუმოროუს მაღაზიათა ქსელში და იქ შეეძლებათ ნახონ და შეიძინონ ეს უახლესი მოდელის ტელევიზორი. რამდენიმე ბავშვობა ქონდა რა. ეხანდელი ბავშვები და კურდღელთან მაგრამ ერთი საშიშროებაა, სულ ხო ჩხუბი არის, მოცილდი ინტერნეტს, მოცილდი იმას, კომპიუტერს, ტელევიზორს. ეს არის მართლა. ამას მეც ვერ მოვცილდები ნამდვილად. ვაიმე, მოდით, მოდით, მოდით აქ. მოიცა, ეხლა მე ფეხბურთს რო უყურებ რა არის, მირტყავები, არც შენ ჩართული ხარ მოედანზე ხარ თავიდან ბოლომდე. დედა, სად არიან? აი აქ სხედან, აი. ნელა. Feels like they're sitting here. ძალიან მაგარი. ანუ კი მე და ბაია ძალიან აი დღეს რომელ საათზე მანდ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს. დღეს 5 საათზე სასტუმრო რედისონში LG და არა ითუმოროუ მასპინძლობს ჩვენს პარტნიორ და მოწვეულ ստումრებს, რომ გააცნოს უახლესი Ultra HD ტელევიზორების ხაზი. თიკო მაპატიე რომ არ გიყურებ, მაგრამ დანარჩენებს ისეთ ზურვილი რომ შეიძინოს LG-ს არა ითუმოროუს მაღაზიებში მიბრძანდებით და თვის ბოლოდან შეიძლება შეიძინოთ ეს ფანტასტიკური ტელევიზორები. გავძრეთ როგორც გოგოები არიან კინოთეატრში ჩაეფლენ იქ არ დიდი მადლობა. დაგვიტოვეთ ეს ცოტა ხანი. ჩვენ ცოტა ხანი გავერთობით და ხვალ დაგიბრუნდებით პარასკევს. დიდი მადლობა ესეთი ტელევიზორისთვის. ვიტოვებთ.